Queen's Dreby, am სახელწოდების ფესტივალი, რომელიც პრემიერ მინისტრის ინიციატივით წელს დაფუძნდა და ყოველწლიურად გაიმართება, ხვალ თელავიდან დაიწყება და თელ საქართველოს მოიცავს. ერეკლე მეფის სასახლის ეზოს მიმდებარე ტერიტორიაზე ღონისძიებისათვის მზადება ამ წუთებში აქტიურად მიმდინარეობს. ეწყობა პავილიონები, სადაც 40-მდე ღვინის კომპანია საკუთარ პროდუქციას წარმოადგენს, რომლის დეგუსტაცია ყველა დამთვალიერებელს შეეძლება. გარდა ამისა, 15 საათიდან დაგეგმილია სხვადასხვა შემეცნებითი და გასართობი ღონისძიებები. 9 ოქტომბერს მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით იწყება და ფუძნდება ფესტივალი ღვინის დღეები საქართველოში. სწორედ ამ ფესტივალის ფარგლებში ვიკრიბებით ხვალ 3 საათიდან ცისფერი გალერიის უკან. ფესტივალზე წარმოდგენილი იქნება 50-მდე როგორც მცირე საოჯახო მარნები, ასევე სხვადასხვა ღვინის კომპანიები. მოსულს ტურნებს შეეძლებათ როგორც ღვინის შეძენა, ასევე დეგუსტაცია და ასევე ღვინის გარდა იქნება კვების სივრცე,